ოდესმე თუ შეგიმჩნევია, რომ ორგანიზმი გეუბნება stop, მაგრამ შენ მაინც აგრძელებ ჭამას. არ შეგიმჩნევია? მაშინ მომისმინე და გაითვალისწინე რა უნდა გააკეთო, რომ ეს მნიშვნელოვანი სიგნალი არ გამოგრჩეს. თუ შენი გონება კვების დროს სხვა რამით არის გართული, მაშინ ნებისმიერ ვარიანტში ეს სიგნალი გამოგრჩება. არადა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ გამოტოვეს stop სიგნალი, მაშინ მინიმუმ გადაძღომა გაქვს გარანტირებული და მეორე დღეს სასწორსაც ნამდვილად მიადგევით ჩაქუჩით. არადა მისი ბრალი ნამდვილად არაფერი არ არის. ყოველთვის ეცადე, რომ მოусმინო საკუთარ ორგანიზმს. ჭამის დროს არავითარ შემთხვევაში არ აკეთო სხვა საქმე გარდა ჭამისა, იფიქრე იმაზე, რასაც აკეთებ და არა სხვა რამეზე და მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი. ყოველთვის მოიმარაგე ერთ თეფშზე, რის ჭამასაც აპირებ. არ დაიდგა ქვაბით, არ დაიდგა ტაფით და არ მისცე საკუთარ თავს დამატების შესაძლებლობა. მოიმარაგე ბევრი, ჯობია ბევრი მოგივიდეს, ვიდრე დაგაკლდეს, მაგრამ დამატების საშუალება არ მისცე. იმიტომ რომ ეს ფარული კალორიებია და მანდ უკვე ვეღარ გააკონტროლებ, ვეღარ stop სიგნალს გაიგონებ და ვეღარ გაგრძელების სიგნალს. თუ გაინტერესებს როგორ უნდა დაიცვა თავი გადაძღომისგან და როგორ უნდა მოусმინო საკუთარი ორგანიზმის სიგნალებს, მომწერე. მოდი, ვილაპარაკოთ.